მოგესალმებით. გამარჯობა, დღეს ვართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. ვინც უყურებთ ვიდეოებს, წინა ვიდეოდან გემახსოვრებათ, რომ კიდევ $2500 მოვიგე $1000 და უკვე $5000-ზე ვარ და წინ მივდივართ $10,000-ისკენ, კი არა და 100. მოიცადე ეს კამერა ცოტა აქეთ შემოვატრიალო. ესე ჯობია. ხო, მოკლედ $1000 გვაქვს ისევ და ვნახოთ რას ვიზავთ. დალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოწიოთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო კოდი, პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერცხება 7% ზემოდან. ჩანს არიცხი მეთოდებსაც შეგახსენებთ, რო არის ბარათით, PayPal-ით, სკინებით, Binance-ით და ნებისმიერი კრიპტოთი. მოკლედ, შეგვიძლია უკვე დავიწყოთ ოპენინგი. წინა ვიდეოში აპგრეიდი არ გვეკეთებია, დღეს აპგრეიდსაც გავაკეთებ. ისე რომ $5000 არ ჩამოვცდები, შანსი არა, იმიტომ რომ ზემოთ და ზემოთ უნდა ავიდეთ $1000-ით. კაი, რითი დავიწყოთ? მოდი დავიწყოთ რამე ძვირიანით და მაგალითად Butterfly-ით დავიწყოთ, რომელიც $200 გახდა, მაგრამ Butterfly-ით არ დავიწყებ, იმიტომ რომ აი ეს кейსი უფრო მირჩევნია Knife-ის რა. 100 რაღაცა დოლარი არის. სადაა Knife-ი? აგერა. მგონია რომ რაღაცა უნდა დააღდოს ერთხელ ამან, იმიტომ რომ რავი არასდროს არ დავუღდია რაღაცა ნორმალური და ისევ ის ორი ცალი რაღაცა თუ დამიგდო ვაგინებ. აი ნახე ხალხს რეებს უგდებს და მე რეებს მიგდებს. აუ რე რა დევს აქ შეხედეთ. კაი. პირველი ძვირიანი ნივთიდან, კი არა ძვირიანი кейსიდან არაფერი არ დაგვიგდო სამწუხაროდ, მაგრამ butterfly რადგან უნდა გაგვეხსნა, მოდი უნდა გავხსნათ რა. ბიჭო, რეები დევს აქ. ნებისმიერი butterfly დამიგდე, ყველაზე თანახმა ვიქნები, მაგრამ დამიგდო აზიმოვი. ძალიან მინიმუმში გავედით ამ ორი кейსით. ფული უნდა ამოვიღოთ. აი აქ რო დაგვიგდოს ახლა ჩვენ ექსკლუზივი, აი რავე. დაგვხატავს. არ გვიგდებს. აი რაღაც ძველი ხერხები გვინდა რა. სამა ცალმა წინაზე გაამართლა ხო? ამან. აბა ნახოთ. აა ძალიან მომევიდა წვერის აღება. არა. კაი. აბა სპაიდერმენი რა შვება მოვნახოთ? არაფერს არ შვება სპაიდერმენიც. კარგი. მე ვიცი რაც დააგდებს ახლა. უბრალოდ ერთი წამი მინდა რომ ვიპოვო. აი აქ გვინდა ჩვენ, მაგრამ რომელი? Flip knife-ი დააგდე რა, player 2, კაი რა. ჩავედით $359-ზე მაგის ზედა დავატირე. კაი, მოდი აბა სკელეტონიც ვცადოთ. ეს რანაირია? პირველ ხედავ ამ ტანას ხალხო. Empress-ი რაღაც ბეთელს ქარედია, მაგრამ არ ეღირება ძვირი. Empress. აა, Empress-ი ყველაზე საინტერესოა. რა გავხსნათ აუ? კაი, მოდი გავხსნათ. სად არის? აი ეს. $156. აა, მე ვიცი ეს რაც გავხსნათ. მაცადეთ ორი кейსი ვიცი რაც უნდა გავხსნათ და რაც შეიძლება რომ დააგდოს. ესეც ბეთელს ქარედია. რა ხდება? რამე ნორმალური დააგდეთო. აღარ არის ფული. სულ $300 დავაგდეთ ამის ზედა დავატირე. კაი, ეხა ჩვენ ეს ორი кейსი დაგვაპროფიტებს უბრალოდ. დაჟე სამი. იქ თუ არაფერს არ დამიგდებს, ეხა ამის მერე რასაც გავხსნი. $48. კაი, ეხა თუ ჩვენ ჯუჯიტსუში არაფერი არ დაგვიგდო, გავყიდოთ და გავხსნათ სკ გოდი. ეს რაღაცა ძალიან ნელა გვიგროვდება. კაი რა. ეს არც გვყოფნის რა, გოდი გავხსნათ ახლა ჩვენ 46 და ის რა ღირს? რამდენი დოლარი გვაკლია? 15 დოლარი გვაკლია დაახლოებით. კაი, ბოლო იმედი. მომენტ. თუ არ და 400 დოლარი უნდა დავაქამბექოთ. ეს ესე ძვირი ღირს? ფილტესტი თან? ვა, აქ minimal wear და ისინი არ დევს? Field test და well worn-ი დევს. ვა, არ ვიცოდი, არ მახსოვდა უბრალოდ ესე ძვირი თუ და არა უშავს. მაინც 670 დოლარზე ცოტა მეტზე დაჟე ავედით. კაი, წამოდი აბა აპგრეიდები ვნახოთ. დიდი ხანია აპგრეიდი არ გამიკეთებია თანაცა. 115 დოლარი. 300-ში. მოდი ჩავუდოთ აი ესე 4. იყოს მარჯვნივ, ხა. რანაირად ხანდახან რანაირად შერდება ხოლმე მგონია რომ წავა იქით კიდე რა. დამბალე. კაი, მოდი აბა ჩავდოთ. რამდენია? 400 450-მდე. არა, ეს უკვე ბევრია. ეს უკვე არ გვქონდა. აი ეს არის ჩვენი დღევანდელი დროპი და ის რაც წეღან იმას ვქენი. ესენი გვქონდა უკვე რა. ჩათვალეთ. ნუ იქით უფრო მეტია რაღაცეებიცაა, მაგრამ ნუ მაგას მოდი ხელი არ ვახლოთ. ჩვენ გვაქვს 523 დოლარი. 2000-ში რამდენი პროცენტი გვექნება? აი მაგალითად ეს ტოპ რო ჩავდოთ 23%. აქ დააგდო პირველი. ძალიან რთული შემთხვევაა, მაგრამ უნდა გავრისკო. თუ რისკავთ უნდა გავრისკოთ. ხა პატარ-პატარაზე ასვლებით კი ავდივართ ხოლმე, მაგრამ ცოტა ხომ უნდა გავრისკოთ ხოლმე რა. მაგის დედაც ვატირებ. კაი, სად ავდო პროსტა რა? 33% ძალიან ცოტაა. აი აქ დავდებ. ვაიმე რო დამეტოვა მარჯვნივ. ვაიმე გადავიდა. ხანდახან როგორ მიდის ხოლმე და ხანდახან რეებს აკეთებს. 7-ზე ავედი. ძალიან მაგარი ვარ. ხანდახან უნდა გავრისკო მეტი, 23%-ში დავაგდე აგერ. ცოტა ჩამოძე, მაინც დავაგდე. იდეალური. 7-ზე დავედი ხალხო. ზაუ. კაია, მასწავლებს. დაალაიქეთ ეს ვიდეო არ გამეცეთ, უკვე 7000-ზე ავედით. ნელ-ნელა ისე ვუბრუნდებით ჩვენ ძველ ბალანსს. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამეცეთ, აღწერაში ჩემი პრომო ლინკი იქნება, რომელზეც თუ გადახვიდეთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხავთ 7% ზემოთ. მე დღეს დაგემშვიდობებით, მომავალ ვიდეოებამდე კარგად იყავით. პაკა.